ამ ვიდეოში დავანბოქსინგებთ აი ამ თემუს სამონეს, რომელზეც დამიჯდა დაახლოებით 130 ლარი. პირველ რიგში გამოიწერეთ ჩემი ახი და დალაიქეთ ვიდეო. ახლა კი დავიწყოთ. პირველი არის აი ესეთი შტატივი, რომელიც დამიჯდა 11 ლარი, აქვს თავისი ფეხებიც, შეგიძლიათ დააყენოთ და აი ესე იშლება. მოყვება თავისი ბოლტიც ასევე. შეგიძლიათ ჩადოთ, მოათავსოთ ტელეფონი და შეგიძლიათ დააკავშიროთ და დისტანციურად გადაიღოთ სურათი. გადაღებას გავაგრძელებ აი ამ შტატივით. ვფიქრობ, რომ ამაზე ყველა თქვენგანს გეცოდინებათ. ეს არის მანქანის წინა შუშაზე მისაკრავი აქსესუარი, რომელიც თქვენი მანქანის სალონს დაიცავს გადახურებისგან. აი ეს ნახეთ. და აქვს თავისი მისაპრობები. შემდეგი არის ესეთი მაკრამის საქსოვი ძაფი, რომელიც ღირდა 30 ლარი, მაგრამ ფასდაკლებით 17 ლარი. ვინაც არ იცის, მე თავისუფალ დროს ვქსოვ რაღაცეებს და გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩემი გვერდი. გვერდის ლინკი იქნება აღწერაში. შემდეგი არის ისევ მაკრამეს საქსოვი ძაფები, თითოეული არის 100 მეტრი, არის სამი ფერი, ღია მწვანე, მუქი მწვანე და თეთრი. ეს ღირდა 19 ლარი. შემდეგი არის ესეთი ტელეფონის ქეისი, რომელიც დამიჯდა 7 ლარი. არ დაგავიწყდეთ, ამ ყველაფრის ლინკი იქნება აღწერაში. შემდეგი არის ესეთი კერხელის თავი, რომელიც უერთდება წყლის მილს და შეგიძლიათ თქვენი მანქანა გადაწყოთ ძალიან მარტივად. აი ესეთი არის აწყობილ მდგომარეობაში. შემდეგი არის ესეთი ბადე, მე მეგონა რომ იყოს სასროლი ბადე, თუმცა ყოფილა ჩასაგები ბადე, აქვს სიმძიმეები, რომლებიც წყალზე ტიტიუებს და არ იძირება, ამიტომაც ეს არის სრული ნაგავი. თუმცა ამით თევზაობა მაინც მომიწევს, რადგან მივეცი 7 ლარი ამ ნაგავში. არ დაგავიწყდეთ, რომ ამ ნივთების ლინკები იქნება აღწერაში, თუ თქვენც მოგეწონათ, აუცილებლად გამოიწერეთ. შემდეგი არის ასეთი ორეული. ეს ღირდა 18 ლარი. აი ასეთი არის.